Deba sakotse dedi. Midi tekrar sakotse dedim. Kati ukeni de midi. Kati. Sakotse dedi baş. Kay bay akhar. Kidi akotse de etkhel midi kidi akotse dedi. Midi paçi kide paçi mine. აკაკოცე, აი ნახე აკოცე, ბუთულაზე აკაკოცე დედი ბას. მიდი აკოცე. ნელადე. აკოცე ბას, აკოცე, ნუ ურტყავდე. მიდი აკოცე დედი. ჩაი ხუტედე ბაია, ჩაი ხუტედე და ცხოვრება. ჩაი ხუტედე. არა? დიო. ჩაი ხუტედე, ჩაი ხუტე. რატო დე კი თქო მითხარიდე? ჩაი ხუტე. მიდი პაცი უქენი რა.